საქონლის გადაადგილებას თან დაკავშირებული წესის დარღვევის და კალბი საანგარიშტორებო დოკუმენტების დამზადება გამოყენების ფაქტზე. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა ორი პირი აიყვანა. გამოძიებით დადგინდა, რომ ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენლებმა საქართველოში შემოიტანეს 51.286 ლარის ღირებულების სამშენებლო მასალა, რომელიც მოაქციეს საბაჟო სასაწყობო რეჟიმში და საქონლის გამბაჟებასთან დაკავშირებული პროდუქციების პროცედურების გვერდის ავლით მოხდა მისი რეალიზაცია. დანაშაული თვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 8-დან 11 წლამდე ვადით. გამოძიებით დადგინდა, რომ ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენლებმა საქართველოში შემოიტანეს 51.286 ლარის ღირებულების სამშენებლო მასალა, რომელიც მოაქციეს საბაჟო სასაწყობო რეჟიმში და საქონლის გამბაჟებასთან დაკავშირებული პროცედურების გვერდის ავლით შესაბამისი საბაჟო მოსაკრებლების გადახდის გარეშე ყალბი სასაქონლო ზედნადებების დამზადება გამოყენების გზით საქართველოში მისი რეალიზაცია განახორციელეს.